მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასე თემაზე. რითი დამთავრდება ყველაფერი? ვნახოთ აბა, რითი დამთავრდება ყველაფერი და თქვენი კმაყოფილება. როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას? რასაც ელოდებით, მაგალითად რაღაც სიტუაციას, რომელიც გინდათ, რომ ისე დამთავრდეს, როგორც თქვენ გინდათ. ნახოთ, როგორ ხედავს ამ სიტუაციას. ჯერ ვნახოთ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ვიღაცას პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით აინტერესებს, თუ როგორ დამთავრდება ეს სიტუაცია. ვიღაცას კარიერა, ბიზნესი აინტერესებს, ვიღაცას ჯანმრთელობა აინტერესებს, ვიღაცას ჩანაფიქრი აინტერესებს, რაღაცა სიტუაცია აქვს ჩაფიქრებული და აბა ის როგორ დამთავრდება. ნახოთ აბა, შევხედოთ, მივყვეთ ახლა. პირადი ურთიერთობა. როგორ დამთავრდება სიტუაცია? ან როგორ გაგრძელდება, კი ბატონო? როგორ ხედავს თქვენს სიტუაციას პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ახლა ეს ინფორმაცია. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? ნახოთ აბა. ამ ურთიერთობით არ ხართ კმაყოფილი ამ ეტაპზე. პიროვნება, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა, ცოტა არ იყოს მძიმე ხასიათებისა, მძიმეთ მოყვებათ თქვენ, ის თავის მაინც იცით როგორ არის, ძალიან თავისებურია, არ გაძლევთ საშუალებას, რომ თავის სამყაროში შეგიშვათ, გესმით? რაღაცა დისტანციაა თქვენ შორის, თქვენსა და მას შორის. თვითონ ქმნის ამ დისტანციას, არ უნდა, თითქოს რაღაც გიშვებს რაღაცა დონემდე თავის ცხოვრებაში, მაგრამ აი იმის იქით უკვე მის საშუალებას აღარ გაძლევთ, რომ შეხვიდეთ მის ასე ემოციებში, მის სამყაროში, მის ხასიათის სიღრმეებში. ბოლომდე თქვენ არ იცნობთ ამ პიროვნებას. ამ პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ. ამ პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ, აი ნახეთ. ამ პიროვნებას აქვს გრძნობა, იცით რა არის ახლა? ამას თავისებურად ესმის სიყვარული. აი ასე უყვარხართ, როგორც მას ესმის ეს გრძნობა. თქვენ უფრო მეტი გინდათ. თქვენ გაურკვევლობაში ხართ. აი თქვენ გაურკვევლობაში ხართ. თითქოს ყველაფერი ძალიან ლამაზად ჩანს თქვენთვის, ძალიან სასიამოვნოა ყველაფერი, მაგრამ რაღაც არის ნიუანსები, რომელიც დიდ კითხვის ნიშნებს ბადებს და აჩენს. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ვნახოთ. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ურთიერთობა, რომელიც არის შიგადაშიგ კონფლიქტური. კონფლიქტური და ეს, იცით რა, როგორ კონფლიქტია, იცით? განა სიყვარულზე კი არ გაქვთ რაღაც უთანხმოება და რაღაც. არა, რაღაცა საკითხებზე. რაღაცა საკითხებზე შეიძლება ვერ შეთანხმდეთ. და ეს თქვენზე მოქმედებს, იმიტომ რომ თქვენ ფიქრობთ, რომ ჩვენ თუ გვიყვარს ერთმანეთი, მაშინ ჩემი აზრიც უნდა გაიზიაროს, მაშინ ჩემსავით უნდა ფიქრობდეს, არა ჩემო კარგო. ის არის ის, თქვენ ხართ თქვენ. იმას ისეთი აზრები აქვს იმ კონკრეტული საკითხის მიმართება, საკითხთან კავშირით თქვენ თქვენებური. ეს ისეთი რაღაცა, როგორც აი შეყვარებულები რომ დაშორდნენ ერთმანეთს რაღაცა პოლიტიკის გამო. ერთს უნდოდეს ევროპაში შესვლა და მეორეს არ უნდოდეს ევროპაში შესვლა და მეორეს უნდოდეს რუსეთი. აი რაღაც აი ესეთი სიტუაციაა. ამიტომ თქვენ იფიქრეთ თქვენს გრძნობებზე, თქვენ სიყვარულზე, ორი ადამიანის სიყვარულზე, ხო, რომელიც გაკავშირებთ თქვენ და სხვა არაფერი არ უნდა არსებობდეს აქ. როცა ერთმანეთი გიყვართ, მაშინ ყველაფერს პატიობთ ერთმანეთს, მოდით აი ესეც ვთქვათ. როცა ერთმანეთი გიყვართ, უფრო ბევრი რამის პატიება შეგიძლიათ, ხო, ერთმანეთისთვის. ეთქობა არ არის ეს საგმარისი სიყვარული აქ თქვენ შორის, ვინაიდან ასეთი კონფლიქტური სიტუაციები მოგდით. ამბიციურობა ჩანს რომელიღაც ადამიანის მხრიდან. თქვენ ხართ ამბიციური? გინდათ უფრო მეტი, მეტი, მეტი. და ისიც არ არის კიდევ ნაკლები. არც ის არ არის ნაკლები. ეს ადამიანი ამოდის უფრო ფინანსური პრიორიტეტულად აღიარებს უფრო ფინანსებს თავის ცხოვრებაში, ნახეთ.
მატერიალისტია. მონით ბოდით ვინაიდან ეს არის საჯარო გაშლა. აი აქ გავჩერდეთ, იმიტომ რომ კიდევ უნდა ვისაუბრო მე კარიერაზე, ბიზნესზე, ჯანმრთელობაზე და ასე შემდეგ. აი ვისაც გენიშნათ, ვისაც რეზონირდა ეს სიტუაცია, ვიცი, მისია და დანარჩენი ხლა გაგზელება, ხო? დანარჩენი უკვე თქვენ იცით, თქვენ დააკვირდით, ანუ გავშალოთ პერსონალურად ტარო და გაიგეთ უფრო მეტი, იმიტომ რომ ეს არის უფრო საჯარო გაშლა და არ არის აუცილებელი აქ, რომ ბოლომდე მივზდიოთ, ბოლომდე, იმიტომ რომ მაინც საჯაროა ხო გესმით. ეს ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე, ბევრზე არა, ბევრზე კი და ასე შემდეგ. მოდით ეხლა ვნახოთ კარიერა ბიზნესში, ამისათვის შევცვალოთ ეხლა დასტა და მოვიმარჯვებთ სხვა დასტას. აი ეს დასტა, რომელსაც ვიყენებ ძირითადად კარიერა ბიზნესის შეკითხვებთან დაკავშირებით. ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, მატერიალური. ნახეთ რა ლამაზია. როგორ ელვარებს. ხო, ნახოთ აბა. როგორ განვითარდება მოვლენები, რაც ჯერ არ იცით. რაც ჯერ არ იცით, ნახოთ აბა, შევხედოთ. შვიდიანის გულები ამოვიდა აქ. ეს არის რაღაც საქმის დაწყება. რაღაც დასაწყისში იმყოფება, კმაყოფილება, საუბარი საქმიანი, საქმიანი საუბარი, ცხრიანის კვერთხები. ეს ნიშნავს კიდევ იცით რას, რომ რაღაცა საქმის წინაშე გაღართ და ვერ გაგიბედიათ, რომ გადადგათ თუ არა ნაბიჯი. ეს თქვენი საქმეა, თქვენი პირადი საქმე. და იცით რა არის, თქვენი წამოწყებული საქმეა, უპირატესობა არის თქვენკენ, თქვენ შეგიძლიათ თამამად გადადგათ ნაბიჯი, წარმატება თქვენს მხარეს იქნება. აი ნახეთ, წარმატება თქვენს მხარეს იქნება, დარწმუნებული იყავით ამაში. ყოველ შემთხვევაში ტაროს ინფორმაციით ასეა, მაგრამ ვინაიდან საჯარო გაშლა, ნუ რა ვიცი ხლა, თქვენ იცით, დაუჯერებთ თუ არა აი ამ გაშლას. ბევრი მეუნება, ბევრი ჩემი არხის გამომწერი, რომ რეზონირდა, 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 რა ზუსტად ამბობთ, კა ბატონო, რა ზუსტად ემთხვევა ყველაფერი, მეუნებიან ძალიან ბევრი სხვათა შორის. ვიღაცის დახმარების იმედი გაქვთ და ამის იმედი ნუ გექნებათ ვიღაცა მამაკაცის. იმიტომ რომ სიცრუეში ამოდის ეს მამაკაცი, მისი მხარდაჭერის იმედი ნუ გექნებათ. თვითონ, თქვენ თვითონ, თქვენი ძალებით უფრო მეტ შედეგს გამოიღებს ეს საქმიანობა. ხო, სიტუაცია, რომლის გაგრძელებაც, რომლის შედეგი ჯერ არ იცით, აბა ვნახოთ ახლა შემდეგ ჯანმრთელობა. ჯერ არ იცით, როგორ მოხდება, რა მოხდება. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ვიღაცას რაღაც ავადმყოფობის ეშინია, ნახოთ აბა. აი, ჩემო კარგებო, ყველაფერი კარგად იქნება. დგახართ თქვენ აქ ძალიან ისე ნერვიულ მდგომარეობაში, ემოციებში დათრგუნული, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. ათიანის თასები ჩანს, თქვენი კმაყოფილება ჩანს. ის ავადმყოფობა, რაზედაც თქვენ ეჭობთ, არ გამართლდება და არ იქნება ის დაავადება და ყველაფერი უფრო კარგად იქნება. დაემორჩილება მკურნალობას და თქვენი გამოჯანმრთელებაც ჩანს. შედეგიანი სამიანი ამოვიდა, ეს არის შედეგიანი მკურნალობის პასუხი. შემდეგ ნახოთ სიტუაცია, რომელიც ჯერ არ იცით როგორ განვითარდება, ამისათვის კიდევ სხვა დასტა დამჭირდება. აი ეს სიტუაცია, თქვენს მიერ ჩაფიქრებული ნუ რაღაცა სიტუაცია, რომელიც ჯერ არ იცით რა განვითარება ექნება. ეს არ ეხება არც პირად ურთიერთობას, არც კარიერას, არც ჯანმრთელობას, ზოგადად საერთოდ მე არ ვიცი
აი შეიძლება თქვენ იგრძნოთ ეს რომ თქვენზე რეზონირდება. ნახოთ აბა სიტუაცია რომელიც ჯერ არ იცით როგორ განვითარდება. როგორ ხედავს ჯერ სიტუაციას ნახოთ კარტი. დასაწყისში ხართ. რაღაცა დასაწყისია. რა გაგზელება ექნება? რა გაგზელება ექნება? მე მგონი სავარაუდოდ დაკავშირებული ან მამაკაცთან, საქმიან მამაკაცთან. შემდგარი პიროვნება ძალიან ისეთი თავისი საქმის ადამიანია, ცოტა რკოს მკაცრიც. შეიძლება ეს განიხილებოდეს ეს არგანი როგორც სიტუაცია, სიტუაციაც. რვიანის გულები ჩანს რომ აი როგორ გითხრათ, აი ამ სიტუაციაზე უნდა გაიაროთ თქვენ, გესმით, გზაზე. თითქოს გზად არის ეს სიტუაცია. თუ ეს სიტუაცია არ გაიარეთ, სხვანაირად ვერ გააგრძელებთ გზას. აბა ნახოთ. ამ სიტუაციას რა გავლენის მოხდენა შეუძლია თქვენზე. ცოტა არ იყოს გაღელვეთ რაღაც შედეგი, შეიძლება ცუდ შედეგზე ფიქრობთ. ამიტომ არ გინდათ კონცენტრირება მოახდინეთ კარგ შედეგზე. იმედი გაქვთ. იცით რა არის, ჯერ რაღაც შიშები გაქვთ, რომ შეიძლება ასე იქნება, ასე არ იყოს, იქნება ისე იყოს, მაგრამ თან იმედიც გაქვთ. აი ხომ არ არის შემთხვევით ქალბატონთან დაკავშირებული ეს საქმიანი ქალბატონი, ხომ არ აკეთებს ეს ქალბატონი რაღაცას საბუთს ან რაღაცას საქმეს? პოსუნგში აი ამ ქალბატონის რაღაცა იმედი გაქვთ. ეს ქალბატონი არის ან ქორწინებაში ნამყოფი, ან დაოჯახებული ახლა. როგორ განვითარდება ეს სიტუაცია? ეს სიტუაცია განვითარდება ემოციურად კარგად, მაგრამ სტრესული მდგომარეობა ჩანს, თქვენი ნერვიულობა. აი ეს გზა, რომელსაც გადიხართ ამ სიტუაციაზე, ცოტა სტრესულია. თქვენი კმაყოფილება, შიშით დგახართ ამ სიტუაციის მიმართ და იცით რა არის, აი მატერიალური კმაყოფილება ჩანს აქ. თქვენ მიიღებთ მატერიალურ კმაყოფილებას აი ამ სიტუაციიდან. თუ ერთ ვთქვათ რომანტიკულ ურთიერთობას ეხება, მაშინ რომანტიკულ კმაყოფილებას მიიღებთ ამ სიტუაციიდან, გესმით? ესე იგი, სიტუაცია, რომლის გაგრძელება, რომლის დასასრული ჯერ არ იცით. აბა ნახოთ. ნერვიულობა ჩანს, ესე იგი, თავის ამ პარალელურად, აი ამ რაღაც სიტუაციის პარალელურად ჩანს ნერვიულობა. საუბარი, საქმიანი საუბარი, მე მგონი ეს ეხება კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს. საქმიანი საუბარი, სამი ცხრიანი ამოვიდა. ნახეთ, სამი ცხრიანი, ეს დაბალ არგანებში არის მაღალი მასტი. ცხრიანი, საუბარი, საქმიანი საუბარი, კმაყოფილება, მაგრამ ნერვიულობით. და შედეგი. რა შედეგს დაიჯერთ ხელში? რა შედეგს დაინახავთ? სამიანი, აქ ამოვიდა სამიანის კვერთხები. ეს ნიშნავს, რომ რაღაც ერთი სამი იმედი გაქვთ, სამი, მაგრამ ერთზე განსაკუთრებულად ამყარებთ იმედს, ერთ საქმეზე. ორი საქმე ზურგს უკან გაქვთ, ორი საქმე, და მიაქციეთ იმასაც ყურადღება იმ ორ საქმეს, რომელიც თქვენია, ისიც თქვენ გეკუთვნით, გესმით? ნუ მიივიწყებთ თქვენ სწორედ უკაცრავად, თქვენ სწორედ აი ამ ორი საქმით გაქვთ ზურგი გამაგრებული, რომელიც თქვენ ზურგს უკან არის. ნუ მიივიწყებთ, მადლობა უთხარით იმ საქმეებს და შემდეგ მიაქციეთ ყურადღება აი ამას. იმ ორი საქმის გარეშე ეს ამას ვერ მოკიდებთ ხელს, გესმით? და ეს გაითვალისწინეთ. და ბოლოს ნახოთ თქვენი კმაყოფილება აი ამ სიტუაციიდან. თქვენი კმაყოფილება, ამოვიდა სამიანის გული. სამიანის გული, თქვენი კმაყოფილება. და ეს კიდევ უფრო განვითარდება. განვითარდება და გაიზრდება, იმიტომ რომ ნაყოფს დაინახავთ, შედეგს დაინახავთ და ეს შედეგი იქნება მზარდი. დაინახეთ, ათიანის ჯვარი ამოვიდა. საქმეში გამართლება. ათიანის კვერთხები.
თუმცა კიდევ გეუბნებით, რომ ძალისხმევა საჭირო, შრომა არის საჭირო და აქტივობა საჭირო. ეს ტაროს მნიშვნელობით არის 10-იანის კვერთხები ძალისხმევას, რომ თხოულობს საქმე. მაგრამ თან ამავე დროს არ დაგავიწყდეთ, რომ გაითვალისწინოთ წყალქვეშა დინებებიც. Რისკები, ფაქტორები. ხო? და მოდით ამებსაც შევურევ ამ დასტას და შევეკითხოთ საბოლოოდ. თქვენი კმაყოფილება, რაც ჯერ არ იცით, რას მოგიტანთ ესა თუ ის სიტუაცია, თქვენი კმაყოფილება და როგორ უნდა დადგეთ ამ სიტუაციის მიმართ. ხო, ისევ ჩანს მზარდი რაღაცა საქმე, რომელიც შედეგს აუცილებლად გამოიღებს. ნერვიულობა დაგსდევთ თან და კმაყოფილება, ისევ და ისევ იგივე არგანები ამოვიდა. მატერიალური კმაყოფილება. მატერიალური კმაყოფილება და იცით რა არის, ეს ან თქვენ ხართ, ეს მამაკაცი ან თქვენ ხართ, ან თქვენს პარტნიორთან დაკავშირებით, პარტნიორი თქვენი ამ საქმიანობაში, ვინც მხარში გიდგათ. შეიძლება ეს იყოს ბანკიც. შეიძლება ეს იყოს რაღაცა სიტუაცია, რომელიც ზურგს გიმაგრებთ. შეიძლება ეს იყოს ის სიტუაცია, სადაც კარგად გრძნობთ თავს. მოკლედ, შანს თქვენი კმაყოფილება ამ საქმიდან. ანუ ჩვენ საუბრობთ სიტუაციაზე, რომელიც ჯერ არ იცით როგორ დამთავრდება. დამთავრდება კი არა, გაგრძელდება. ჩვენ გვინდა, რომ გაგრძელდეს ეს სიტუაცია და თქვენ უნდა შეინარჩუნოთ აი ეს სტაბილური წარმატება და ეს სტაბილური კეთილდღეობა. აი ესეთი იყო პასუხი შემოკარგებო სიტუაციაზე, რომელიც არ იცით როგორ გაგრძელდება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დაალაიქეთ ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ, გამოხატეთ მადლიერება. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, ვისაც მოგესურვებათ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენი თემა იქნება და ტაროს პასუხი. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც, იქ არის მოცემული აპლიკაციები, საიდანაც შეგვეძლებათ ჩვენ საუბარი. აი იმ აპლიკაციიდან მომწერეთ, რომელიც გაწყობთ და იქვე მოხდება ვიდეო თვალის საშუალებით ტაროს გაშლა. მითითებულ დროზე დაგირეკავთ ვიდეოს არით და გაიშლება ტარო. კარგით, ესე იგი, დღევანდელი ჩვენი საუბარი ასეთნაირად დასასრულს მივახლოდა. მინდა დაგემშვიდობოთ დროებით. გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.